საქართველოში ძიძება სერტიფიცირებას დაექვემდებარება, ამის შესახებ ჩანაწერი ბავშვის უფლებათა კოდექსის კანონპროექტში გაკეთებული, რომლის პირველი მოსმენაც პარლამენტში უკვე შედგა. Როგორც პროექტში აღნიშნული, სერტიფიცირებულ მომვლელს უფლება ექნება ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებით სოციალური მუშაკისაგან შესაბამისი მხარდაჭერაც მიიღოს. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ სერტიფიცირება ნებაყოფლობითი იქნება. რაც გულისხმობს რეგულაცია და რა უპირატესობით ისარგებლებს სერტიფიცირებული ძიძა, მაია მადამია გვეტყვის ამას სტუმართან ერთად, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვერდა. მარიამ დილომშვიდობის ანა დოკუმენტის თანახმად ბავშვის მომვლელის იგივე ძიძის ნებაყოფლობითი სერტიფიცირების პროცესს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო გაუწევს ორგანიზებას. ბავშვის უფლებათა კოდექსის პროექტი პარლამენტში 2019 წლის 13 თებერვალს წარადგინეს. შეგახსენებთ, რომ ბავშვის აღმზრდელების საკითხის მოწესრიგებასთან დაკავშირებით საკანონმდებლო წინადადება პარლამენტში გასულ წელსაც შევიდა. წინადადების ავტორი მოქალაქე მაია რობაქიძე იყო. თავად ინიციატივა კი ბავშვის აღმზრდელთა რეესტრის შექმნას გულისხმობდა, თუმცა აღნიშნული საკანონმდებლო წინადადება დაიწუნეს პარლამენტში და აღინიშნეს, რომ საკანონმდებლო ორგანოში ბავშვთა კოდექსის კანონის პროექტის თაობაზე მუშაობდნენ, სადაც მათ შორის ძიძა აღმზრდელის საკითხიც იქნებოდა შეტანილი. რატომ არის მნიშვნელოვანი სერტიფიცირება და რამდენად მოაგვარებს ამ მიმართულებით არსებულ პრობლემებს, იდეის ავტორი და იურისტი მაია რობაქიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. დილომშვიდობისა. მადლობა სტუმრობისთვის. მთავარი საკითხით დავიწყოთ. რატომ არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი, რომ ძიძობა ქვეყანაში გახდეს სერტიფიცირებული და რა პრობლემებს მოაგვარებს, ის თუ მოაგვარებს და დაარეგულირებს იმ ქაოსურ მდგომარეობას, რაც არსებობს ძიძების და აღმზრდელების მიმართულებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის როგორც საკანონმდებლო წინადადების ავტორისათვის და როგორც ასე ვთქვათ, სამშვილის დედისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო შეიქმნებოდა თუ არა საქართველოში ძიძების სახელმწიფო რეესტრი, ექნებოდა თითოეულ მოქალაქეს თუ არა იმის შესაძლებლობა, რომ ძალიან მარტივი პროცედურით მიეღო თავის შვილისთვის ძიძა. მოგეხსენებათ, ძიძა სწორედ ის ადამიანია, რომელიც დროის გარკვეულ ნაწილს თუ უფრო მეც არა, ვიდრე დედა და მამა ატარებს ბავშვთან. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ძიძას ყველა ის უნარჩვევები სწორად უნდა კონდეს განვითარებული, რაც აუცილებელია, ასე ვთქვათ, ბავშვთან საურთიერთობოდ. აღარაფერს ვამბობ, ვთქვათ, იმ ძალადობის ამსახველ კადრებზე, რომელიც ყოველდღიურად თუ არა პერიოდულობით მაინც გვხვდება სოციალურ ქსელებში თუ გადმოიცემა ტელევიზიით და დამეთანხმებით ალბათ, რომ თითოეული მათგანი შოკის მომგვრელია ნებისმიერი მშობლისთვის ამის ყურება. და მომდინარე საფრთხის მასშტაბები იმდენად დიდია, რომ ვფიქრობ, სახელმწიფო დონეზე უნდა იყოს წარმოდგენილი ეს ინსტიტუტი და გარკვეული სტანდარტი უნდა არსებობდეს ძიძასთან დაკავშირებით და აღნიშნული, ასე ვთქვათ, ეს სტანდარტი და ეს სერტიფიცირებული ძიძა ყველასათვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. რომ ჩავშალოთ, რას გულისხმობს სერტიფიცირებული ძიძა, რა უფლება მოვალეობები ეკისრება მას და რითი იქნება გამორჩეული და განსხვავებული ჩვეულებრივი არასერტიფიცირებული ძიძისგან. მოგახსენებთ, სერტიფიცირება გულისხმობს პირველ რიგში სწავლებას, ასევე გულისხმობს ძიძის პერსონალური მონაცემების შემოწმებას. სერტიფიცირებას სწავლებასთან დაკავშირებით შემუშავებული იქნება სახელმწიფოს მხრიდან ერთიანი სტანდარტი და უკვე ამ ერთიანი სტანდარტის მიხედვით მოხდება ძიძების სერტიფიცირება. ტრენინგები ჩაუტარდება ძიძებს ფსიქოლოგიური კუთხით, ჩაუტარდება სამართლებრივი კუთხით, ასევე პირველადი სამედიცინო დახმარების გაწევის კუთხით, მაგალითად ფსიქოლოგიური ტრენინგი დამოკიდებული იქნება და გათვლილი იქნება იმაზე, რომ მოემზადოს ძიძა ბავშვთან საურთიერთობოდ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით. სამართლებრივ ტრენინგში გათვლილი იქნება ის, რომ ძიძას მიეცემა ინფორმაცია, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო კანონმდებლობიდან გამომდინარე იმ ნორმების შესახებ, რომელიც ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა იცოდეს ძიძამ, თუნდაც ბავშვის უფლებების დაცვის კუთხით, თუნდაც საკუთარი უფლებამოსილების კუთხით. ხოლო პირველად სამედიცინო დახმარებაში თავისთავად იგულისხმება ის, რომ თუ ღმერთმა არ დაგვაჭიროს, მაგრამ თუ ბავშვს რაიმე სასწრაფო, ვთქვათ, დახმარება დაჭირდა, მას პირველადი უნარჩვევები აუცილებლად უნდა კონდეს გამომუშავებული და ასე ვთქვათ, არ უნდა დაიბნეს ძიძა, იმიტომ რომ შეიძლება 1 ან 2 წუთი უკვე გადამწყვეტი იყოს ბავშვის სიცოცხლისთვის. თუმცა ეს არის არ არის სავალდებულო, ანუ ნებაყოფლობითი არის. რატომ უნდა აირჩიონ სერტიფიცირება ძიძებმა? რა უპირატესობით ისარგებლება ისინი, გარდა იმისა, რომ მშობლის ნდობას მოიპოვებენ, შეიძლება თუ არა ეს ანაზღაურებას ან სხვა რაიმე პრივილეგიებს?
ანაზღაურებას რამდენად შეეხება ახლა ამ ეტაპზე ამას უშუალოდ ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ ვფიქრობ ეს ძიძებისთვისაც ძალიან კარგი ასე ვთქვათ დასაქმების კუთხით, რადგანაც ეს ძიძებზე მოთხოვნა საზოგადოების მხრიდან არის ძალიან დიდი და პირველი მშობლისთვის ეს არის ნდობა, ანუ ამოსავალი წერტილი არის ბავშვის უფლებების დაცვა და არის ნდობა და მე ვფიქრობ რომ ნდობა ეს იმდენად დიდი იქნება ამ რეესტრის და სერტიფიცირებული ძიძების მხრიდან, იქიდან გამომდინარე რომ ისევ და ისევ შემოწმებული იქნება მათი პერსონალური მონაცემები და გავლილი ექნებათ გარკვეული სწავლება, ვფიქრობ მშობლებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ასევე მეორე მხარისთვის თავად ძიძებისთვის იქნება ეს ძალიან კარგი. იმიტომ რომ ის დისკომფორტი, რომელიც შეიძლება მათ ჰქონდეთ, რომელიც შეიძლება მომდინარეობდეს მშობლის უნდობლობიდან, ვფიქრობ რომ აბსოლუტურად მოხსნილი ექნებათ ეს დისკომფორტის შეგრძნება. თქვენ ახსენეთ ძალადობის ფაქტები ასე ხშირია ბავშვთან უხეში მოპყრობის მაგალითებიც რამდენად დაარეგულირებს ეს აი ამ ფაქტებს, ანუ აი ამ ქაოტურ მდგომარეობას ბაზარზე გადაჭრის თუ არა და რა არის კიდევ მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ აი ეს ძიძების სერტიფიცირების გარდა რა მექანიზმები უნდა შემუშავოს სახელმწიფომ, რომ უკეთესი მდგომარეობა მივიღოთ ბავშვის აღმზრდელების კუთხით. მოგახსენებთ აღნიშნულ საკითხსაც, მაშინ როდესაც საკანონმდებლო წინადადებით მიმართე, ასე ვთქვათ, საქართველოს პარლამენტს ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტში, ასე ვთქვათ, მუშავდებოდა ბავშვთა უფლებების შესახებ მთელი რიგი პროცედურა, შექმნილი იყო შესაბამისი სამუშაო ჯგუფი და ვფიქრობ, ეს ყველაფერი უკვე თუ ასე ვთქვათ, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, ვფიქრობ, სრულყოფილად არის წარმოდგენილი უკვე ბავშვის უფლებათა კოდექსში, ხოლო რაც შეეხება ძიძის თემას, ამასთან დაკავშირებით უკვე მოგახსენეთ, რომ ეს აუცილებელია, მნიშვნელოვანია და ისევ გადის ბავშვის უფლებებზე. თქვენი იდეა რა იყო თავდაპირველად, იმიტომ რომ ჩვენ პროლოგშიც ვახსენეთ, რომ თავდაპირველად დაიწუნეს ეს პარლამენტში შევიდა. რა იყო დაწუნების მიზეზი და რა ცვლილებები განიცადა შემდეგ უკვე თავდაპირველმა იდეამ და დღეს უკვე რა ეტაპზე არის? ასე ვთქვათ, დაწუნება, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი, არ არის სწორი მიდგომა, იმიტომ რომ ეს არის კანონი, ასე ვთქვათ, არ არის ის დოკუმენტი, რომელიც პირველადი სახით შეიძლება დაამტკიცოს საკანონმდებლო ორგანომ. ეს არის მუშა პროცესი, თითოეული კანონი, ისევე როგორც ასე ვთქვათ, ჩემი პროექტი, როგორც ესეთი დამუშავდა და თითოეული კანონი მუშავდება და ძალიან კარგი, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება თითოეულ, ასე ვთქვათ, კანონის შექმნაში ჩართული, ვფიქრობ, უფრო მეტი სრულყოფილებას მივიღებთ და უფრო მეტად გამოყენებადი იქნება, რაც მთავარია. საჭირო არის პირველ რიგში რეგულაცია, აღნიშნული სფერო რომ მოწესრიგდეს და ეს რეგულაცია უკვე გითხარით, რომ ასახულია ბავშვის უფლებათა კოდექსში, ანუ სამართლებრივ საფუძველს ქმნის ბავშვის უფლებათა კოდექსი, ხოლო რაც შეეხება აღსრულების მექანიზმს, ეს ასე ვთქვათ, ჩემს მიერ შეთავაზებულ ხედვაში ეს გათვლილი იყო და ანუ აღსრულების მექანიზმიც ძალიან ეფექტური იქნება, ვფიქრობ. როგორი არის საზოგადოების მოლოდინი და შეფასება ანუ ამ კანონპროექტის და როგორ ფიქრობთ, რამდენად დაექვემდებარება ამ რეგულაციას უშუალოდ ძიძები და აღმზრდელები, რამდენად მიიღებენ ამას და ამ სიახლეს? დიახ, იქიდან გამომდინარე, რომ თითოეული მხარისთვის, როგორც მშობლისთვის, ასევე ძიძისთვის აღნიშნული, ასე ვთქვათ, თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვფიქრობ, ორივე მხარე მიიღებს გარკვეულწილად სარგებელს, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, იჯდეს ადამიანი სახლში და ფიქრობდეს თუ სად დასაქმდეს, ჰქონდეს ძალიან კარგი განათლება, ჰქონდეს ძალიან კარგი თვისებები იმისა, რომ ვთქვათ, იმუშაოს ამ კუთხით, მაგრამ არ ჰქონდეს, ასე ვთქვათ, წარმოდგენაც კი არ ჰქონდეს, რომ შეიძლება ამ კუთხით დასაქმდეს და რატომაც არა, როდესაც სახელმწიფო დონეზე იქნება წარმოდგენილი ძიძების ინსტიტუტი, შეიძლება მასაც გაუჩნდეს სურვილი, რომ გაიაროს ეს ყველაფერი და საბოლოო ჯამში მისი მონაცემები აისახოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ბაზაში, რომელიც უკვე იქნება მისი, ასე ვთქვათ, დასაქმების გარანტი, ასევე იქიდან გამომდინარე, რომ უკვე მოთხოვნა, ასე ვთქვათ, საზოგადოების მხრიდან არის ძალიან დიდი. ხოლო რაც შეეხება მეორე მხარეს და თვითონ საზოგადოებას და ანუ ამ თემას თუ როგორ შეხვდა საზოგადოება, მაშინ როდესაც ასე ვთქვათ, საკანონმდებლო წინადადება წარვადგინე, თვითონ გამოხმაურება იყო ძალიან დიდი. და ეს ასე ამ პერიოდის განმავლობაში პერიოდულად მიკავშირდებოდნენ კიდევაც ჟურნალისტები და მთხოვდნენ, რომ იქნებ ჩვენი სათქმელიც მიიტანოთ, რომ იქნებ ეს თემა დამუშავდეს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეს ქალბატონ სოფიო
ჭურჭელაძეს, რადგანაც ძალიან მოწიწებით მიუდგა ამ ასე ვთქვათ სფეროს და მაშინ როდესაც ჯანდაცვის კომიტეტმა ჩემს მიერ წარდგენილი პროექტი ესე ვთქვათ დაიწუნა იმ კუთხით რომ სოციალურ მუშაკით მე პირადად მქონდა გათვლილი რომ სოციალურ მუშაკეთს უნდა მოეხდინა კონტროლი ძიძასა და მშობელს შორის ურთიერთობაზე იმ კუთხით რომ კვარტალში ერთხელ უნდა მისულიყო და ჩაეტარებინა გასაუბრება მშობელსა და ძიძას შორის ერთდროულად სწორედ იმ მოტივით რომ სოციალური მუშაკები არ არიან ასე ვთქვათ საქართველოში შესაბამისი რაოდენობით ეს იქნებოდა მათთვის კიდევ ზედმეტი ტვირთი. აქედან გამომდინარე, ჩემთვისაც ეს გარკვეულწილად გასათვალისწინებელი იყო, არ დამჭირდა ასე ვთქვათ საკანონმდებლო წინადადების ახალი სახით წარდგენა და უკვე ჩვენ გადავინაცვლეთ ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტში, სადაც უკვე ასე ვთქვათ ეს თემა დამუშავების პროცესში იყო პარალელურ რეჟიმში და მეც ასე ვთქვათ ჩავერთე ამ სამუშაო ჯგუფში და ის პროცედურა, რაც გავიარე ასე ვთქვათ ამ სამუშაო ჯგუფში, რასაც კანონის შექმნის პროცედურა ჰქვია, მინდა შევაფასო მაღალი დემოკრატიული სტანდარტით, იმიტომ რომ თვითონ ეს სამუშაო ჯგუფი წარმოდგენილი იყო ძალიან საზოგადოების მრავალი სეგმენტით. როდიდან შევა ძალაში ესეც რომ გითხრათ თუ არის შესაძლებელი? ეს ყველაფერი უკვე დამოკიდებულია ბავშვის უფლებათა კოდექსზე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პარლამენტი ერთსულოვნად მიიღებს ამ კანონს და არ იქნება წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ეს ძალიან ასე ვთქვათ რაც გადავხედეთ, ძალიან დიდი გარანტიას გვაძლევს, რომ ჩვენი ბავშვები იქნებიან დაცული ჩვენს ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა. მაია რობაქიძე იურისტი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობდით თემაზე, რომ ძიძების სერტიფიცირებადი შეიძლება გახდეს. ეს არ იქნება სავალდებულო, თუმცა გარკვეულწილად არეგულირებს ბაზარზე არსებულ ქაოტურ მდგომარეობას ამ მიმართულებით.